რა არის სოციალური პროექტი? ეს არის ასე ვთქვათ, ადამიანის აქტივობა, რომელსაც შეუძლია რეალურად ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ცვლილებების მოტანა. როდესაც ვუყურებთ ხოლმე სხვა წარმატებული ქვეყნების მაგალითებს, სხვადასხვა მიმართულებით, ის იქნება გარემოს დაცვითი, ადამიანის უფლებები თუ სხვა, მან ხვდები, რომ ეს არის შედეგი იმისა, რომ ადამიანები ერთად ზრუნავენ გარემოზე და ერთად მუშაობენ სხვადასხვა საკითხებზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ქვეყანაში რაც შეიძლება მეტი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქე არსებობდეს, რომელიც არ დაელოდება არავის და თვითონ დაგეგმავს და იფიქრებს იმ საკითხებზე, რაც ადარდებს. და როდესაც ვიწყებთ, აუცილებლად გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც გაიზიარებენ ამ, ასე ვთქვათ, ამბავს და შემოგვიერთებიან და ჩვენ მარტო არ დავრჩებით. ხშირად ხდება ისე, რომ რაღაცას ვფიქრობთ, რომ ვიღაცას ველოდებით რაღაცის გასაკეთებლად, რომ ვიღაცამ უნდა დაიწყოს და ჩვენ უნდა შევუერთდეთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ დაწყება ჯობია, რა ვიწყოთ ჩვენ თვითონ და ჩვენი მხარდამჭერები აუცილებლად გამოჩნდებიან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რა შეიძლება მეტი სოციალური პროექტი განხორციელდეს სხვადასხვა მიმართულებით. ეს იქნება შედეგი იმისა, რომ ჩვენ ხვალ უკეთეს საზოგადოების წევრები ვიქნებით და უკეთეს გარემოში ვიცხოვრებით.